Gamushi, Dobisa, Dresim Tower, Siaklevit, Armogit, and Time from Matsugamu Shaba Kursos to the Sopakorta Shops. Tres Zuet Gamsa Hurdes, some of that Hut Matizeli shows through the Bodam. Tweet Martolovis organized a bit Missy Sonis and Mimis Munisaramo Chatterdam. Tres Gamsa Hurdia, Miss Matana Mabzol Magaixenes. Benzis Hidi. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისა და საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გაიმართა. ზვიად გამსახურდიას დღეს 75 წელი შეუსრულდებოდა. ღონისძიება კულტურის სამსახურის ორგანიზებით მოეწყო და მასში ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფები მონაწილეობდნენ. მათ ქრონოლოგიურად 90-იანი წლების საქართველო გაიხსენეს. ეს არის ფიცის დაბადების დღე, ფიცის აღსრულების დღეც არის. ჩვენ 22 ვაჟკაცი შეეწირა ფოთის პირობებზე რომ ვისაუბროთ. 22 ვაჟკაცი შეეწირა ფოთის სინამდვილეში საქართველოს ბედნიერებას და აი ჩვენმა ბიჭებმა აი ამ მათსაფლავზე დავდევით ფიცი რომ მოვიყვანთ იმ დროს, როცა თქვენ სახელებს დაიფიცეთ. ბნელეთის ძალებს, ბნელეთის იმპერიებს და ბნელეთის იმპერიათა შორის უდიდეს და უპოვატესაც დავარცხებ! Zusta 23 წლის წინ 31 მარტს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის საკითხზე პირველი პრეზიდენტის ინიციატივით რეფერენდუმი ჩატარდა. რეფერენდუმზე საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას გამოკითხულთა 98%-მა დაუჭირა მხარი. ამის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. საქართველოს ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი 1991 წლის 26 მაისს კი საქართველოს ამომრჩეველთა 97%-მა ქვეყნის პრეზიდენტად დაირჩია. მისი მართველობის პერიოდი ხანმოკლე გამოდგა. 1991 წლის დეკემბერში დაწყებული სამხედრო გადატრიალების შედეგად ქვეყნის მთავრობამ ზვიად გამსახურდიას მეთაურობით თბილისი დატოვა. 1993 წლის 21 დეკემბერს საქართველოს პირველი პრეზიდენტი ხობის რაიონის სოფელ ხიბულაში დღემდე გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. პირველი პრეზიდენტის პირადი დაცვის წევრი გელა ჩიტაძე ზვიად გამსახურდიას ასე იხსენებს. მე პირადად ბატონ ზვიადის ვიცნობდი ახლოს, იმიტომ რომ პირადი მცველი ვიყავი და ჰქონდა ის პერიოდი, ახლო კონტაქტი მქონდა და ვიცნობდი როგორი პიროვნება იყო. მე პირადად ვიტყვი, რომ იყო განათლებული, არაჩვეულებრივი პიროვნება იყო, უყვარდა საქართველო, უყვარდა ხალხი, უყვარდა ოჯახი და პატრიოტი იყო. დღესვე საქართველოს პირველი პრეზიდენტის თანამებრძოლის ფოთის მაშინდელი პრეფექტის თენგიზ ბარამიძის მემორიალური დაფა გაიხსნა. დღევანდელი დღე დათვირთული იყო სწორედ რომ დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით და მასთან გაიგივებული პიროვნება იყო ჩვენი ქალაქის კვიდრის დიდი დასტაკრის უდიდესი პიროვნების თეზო ბარამიძის სახელი. საქართველოს პირველი პრეზიდენტის ნეშტი გროზნოდან საქართველოში 2007 წელს გადმოასვენეს და იგი მთაწმინდის მწერელთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონშია დაკრძალული. თვითმმართველობის ახალ კანონთან დაკავშირებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დედათა ასოციაცია დეამფოთში შეხვედრა მოაწყო, რომელიც სამომწყებლო კომპანია მეცხრე ტალღის ოფისში შედგა. შეხვედრის დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. შეხვედრა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დედათა ასოციაცია დეამ ქალთა პოლიტიკური უფლებების დაცვის ხელშეწყობა სამეგრელოს რეგიონში ამ პროექტის ფარგლებში განახორციელა. ფოთში რამდენიმე თვეა ქალთა განვითარების კომიტეტი ფუნქციონირებს, რომელიც საჯარო მოხელეებითაა დაკომპლექტებული. აღნიშნულ სემინარს სწორედ კომიტეტის წევრები ესწრებოდნენ. ტრენინგს ექსპერტი თვითმმართველობის საკითხებში დავით ლოსაბერიძე უძღვებოდა. ნებისმიერი საქართველოს ტერიტორიის შეხვედრების დროს ორი მიმართულება არის გამოკვეთილი ძირითადად, თუმცა განსხვავებული აზრები რა თქმა უნდა არსებობს. Ну, ერთი მხრივ მისასალმებელი თქვა ის ნაბიჯები, რომ ეს კარგია და ასე შემდეგ საზოგადოებიდან მოდის ეს იმპულსი, მაგრამ მეორე მხრივ უფრო მნიშვნელოვანი იმპულსი მოდის სკეფსისი ამასთან დაკავშირებით, რომ კი, მაგრამ იქნება ეს ან ეს ვარგა ივარგებს გამოდგება ქვეყნისათვის ჩვენთვის. ბუნებრივია, ამ სკეფსის აქვს თავისი საფუძველი, იმიტომ რომ 20 წლის მანძილზე საქართველოს სახელმწიფო ვერ მოახერხა ამ სისტემის ჩამოყალიბება. ვესწრებით ტრენინგს, ძალიან მოხარულები ვართ.
რომ ამ თემის შესახებ ჩატარდა ტრენინგი საჯარო მოხელევარ და ფიქრობ გამომადგება აქ მიღებული ცოდნა. ასოციაცია დია პროექტს ოქსფამის ფინანსური მხარდაჭერით დახორციელებს. რაღაცით უნდა გეკავოს ეს. კუშინ მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრის მოსწავლეებმა ნიკო გომელაური გაიხსენეს. ხსოვნის აღამო რამდენიმე წუთს გაგრძელდა. ნიკო გომელაური, მსახიობი და პოეტი, რომელიც ახალგაზრდებში განსაკუთრებული სიყვარულით სარგებლობს. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრმაც სწორედ ამიტომ მისი ხსოვნისადმი მიცნული საღამო გამართა. მოსწავლეებმა პოეტის ლექსები წაიკითხეს და მისი ცნობილი ფრაზები გაიხსენეს. შესრულდა სიმღერებიც. ოს 50 წუთი მეფესთან ასე ერქვა ამ საღამოს. მოგეხსენებათ რომ ნიკო გომელაური ჩვენი დროის, ჩვენი ეპოქის პოეტია და ყველაზე მეტად ის ჩვენს ახალგაზრდებს უყვარს. სწორედ ამიტომ მათი თხოვნით და მათი დაკვეთით მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითმა ცენტრმა ეს საღამო ამ ახალგაზრდების მონაწილეობით მიუძღვნა ფოთლებს. ეს საღამო მიეძღვნა ნიკო გომელაურის ხსოვნას. აქვე შესრულდა ირაკლი ჩარკვიანის სიმღერები და აქედან ორი სიმღერა შევასრულე მე. ნიკო გომელაური 39 წლის ასაკში გარდაიცვალა. მას 5 პოეტური კრებული აქვს გამოცემული. 24 წლის წინ 30 მარტს დამოუკიდებელი საქართველოს პირველი საფეხბურთო ეროვნული ჩემპიონატი თბილისის დინამოსა და ფოთის კოლხეთი 1913-ის მატჩით გაიხსნა. შეხვედრა მაშინ ფოთელთა გამარჯვებით დასრულდა. როგორ იხსენებენ ფოთის კოლხეთის ყოფილი ფეხბურთელები და ახლა უკვე მწვრთნელები იმ დღეს. ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის პირველ მატჩში დინამო კოლხეთთან 0-1 დამარცხდა. საქართველოს უმაღლესი ლიგის პირველი გოლი საკუთარ კარში დინამოს კაპიტანმა გელა კეტაშვილმა გაიტანა. ფოთლები მოედანზე შემდეგი შემადგენლობით გამოვიდნენ: გვასალია, კურგენიანი, ქაჯაია, გიორგაძე, გიგატაძე, შამათავა, თოფურია, მახარაძე, ჯუღელი, თვარაძე, ავრამიდისი. შეცვლაზე შევიდნენ თიბილაშვილი, ინაშვილი, ბაჯალაძე. მთავარი მწვრთნელი იყო ჯონი ჯანელიძე. საქართველოს პირველი ჩემპიონატის ასე თბილისის დინამომ ჩაიბარა და მომდევნო 9 წლის განმავლობაშიც ეს ტიტული არ დაუთმია. დღეს 24 წლის წინ გამართული მატჩის უშუალო მონაწილეები იმ დღეს იხსენებენ. ზურაბ თოფურია ყვება, რომ შეხვედრას უამრავი ფოთელი გულშემატკივარი ესწრებოდა. იგი ახლა ფოთის კოლხეთის ფარმ კლუბის ფეხბურთელებთან მუშაობს. კურიოზულ გოლს კი ის ასე იხსენებს. კომბინაცია ისე წარემართა, რომ ჩემს მიერ გადაცემული პასით ღებულოს ნუგზარ თვარაძე, როგორც გამთამაშებელი გადააქვს მარჯვენა ფრთაზე. გიორგაძესთან ის უყოლეს მახარაძეს, მახარაძემ მშვენივრად აწვდეს მარჯვენა ფლანგიდან და აქ უკვე კურიოზული მომენტი, რომელიც სრულდება, ესე იგი საკუთარი გოლში, გოლით აღებით კეტაშვილისგან რა. დღევანდელი გადასახედიდან ძალიან სამწუხაროა, რომ გელა კეტაშვილმა გაიტანა გოლი. ესე ვაანალიზებთ, რომ ესე იგი აცენოდა მას და ჯუღელი მზადიყო, რომ დაესრულებინა ჰეშეტევა და გოლი დაესრულებინა. ნუგზარ თვარაძე ახლა ფოთის კოლხეთი 1913-ის მთავარი მწვრთნელის ასისტენტია. ამბობს, რომ დღესაც იმ დღეს ემოციების გარეშე ვერ იხსენებს. ყვება, რომ მატჩი დაძაბული იყო. პირველი თამაში ორს ყოველთვის იყო დაძაბული. მაყურებელიც მრავლად იყო მოსული, თითქმის სტადიონი, აუდიტორია ძალიან დიდი იყო. Ну, საბედნიეროდ ფეხბურთის თამაშზე თბილისის დინამო ემზადებოდა საბჭოთა კავშირის პირველობაზე. ჩვენ როგორც მეორე ლიგის წარმომადგენლები გაგვიმართლა, ვითამაშეთ და ჩვენი გულშემატკივარი გავახარეთ. დღესდღეობით 20 წლის წინ გამართული მატჩის ფეხბურთელები ახალ თაობას ზრდიან. ფოთის კოლხეთი 1913 უმაღლეს ლიგაში დასაბრუნებლად იბრძვის. დღეს სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღა აღნიშნული მატჩის სრულ ვიდეო ჩანაწერს შემოგთავაზებთ. იგი 21 საათზე დაიწყება. დაბოლოს ისევ სპორტი, ამჯერად უკვე ჭადრაკი და სრულდა ოთარხო ამერიკის ხსოვნისადმი მიძღვნილი საჭადრაკო მემორიალი. შეჯიბრი შვეიცარიული სისტემით 7 ტურად ჩატარდა. მოჭადრაკეების შედეგები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. წელს საზოგადო მოღვაწის ოთარხო ამერიკის ხსოვნისადმი მიძღვნილ საჭადრაკო მემორიალში 100-მდე სპორტსმენი ჩაერთო. იგი ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეჯიბრი 7-9 წლამდე ასაკის ჭაბუკთა და გოგონათა შორის გაიმართა. ჩატარდა ღია ტურნირიც. მემორიალი მე-12 წელია სამეგრელო ზემო სვანეთის ჭადრაკისა და შაშის ფედერაციის ორგანიზებით ეწყობა.
ტურნირი წარმატებით ჩატარდა, მონაწილეობა მიიღო 100-მდე ფოთოლმა მოჭადრაკემ, გამოვლინდნენ გამარჯვებულები სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში. როგორც მოგეხსენებათ, ეს ტურნირი უკვე მე-12 წელია ჩვენს ქალაქში ტარდება და გარდა ამასევე ტურნირს ჰქონდა წმინდა სპორტული დატვირთვა, იმიტომ რომ ჩვენი მოჭადრაკეები უახლოეს პერიოდში მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს ჩემპიონატებზე სხვადასხვა ასაკებში და ეს გარკვეულწილად მათთვის მოსამზადებელი ეტაპი იყო და ვფიქრობ, რომ მათ წაადგებათ ეს გამოცდილება. მათაც არის ძალიან დიდი გრანდიოზული ღონისძიება, რომელიც ტრადიციული ტურნირია, ყოველწლიურად იზრდება მონაწილეთა რაოდენობა და მე ვფიქრო, რომ ეს ღონისძიება ახლო მომავალში გახდება საერთაშორისო და კიდევ მოიპოვოს დიდ პოპულარიზაციას. 7 წამდე გოგონათა შორის პირველი ადგილი ლიზი ყორშიამ დაიკავა. 7 წლის ჭაბუკებში შედეგები ასე გამოიყურება. პირველი ადგილი გიორგი ჩაკვეტაძე, მეორე ადგილი ლუკა ჯაბელია, მესამე ადგილი გიორგი ცირამოა. 9 წლის გოგონათა შორის პირველი ადგილის მფლობელი ნინო სოლომონია გახდა. მეორე ადგილზე ნია დანელია გავიდა. ხოლო მესამე საპრიზო ადგილს ანიტა კაცარავა დასჭერდა. აღსანიშნავია, რომ 9 წლის ჭაბუკებს შორის პირველობა გოგო მოჭადრაკემ, ლიზი კაკალიამ არავის დაუთმო. ლაშა არველაძემ მეორე ადგილის მოპოვება შეძლო, ხოლო მესამე ადგილი დემეტრე მიმინოშვილმა აიღო. ღია ტურნირის შედეგები გოგონებს შორის ასეთია. პირველი ადგილი ადა ქაქუთია, მეორე ადგილი ანი ჭანტურია, მესამე ადგილზე კი ხობელი მოჭადრაკე დიანა ლომაია გავიდა. რაც შეეხება ჭაბუკებს, პირველი საპრიზო ადგილის მფლობელი ნიკა ღვამბერია გახდა. გოჩა ჩაჩუა მეორე ადგილის მოპოვება შეძლო, ხოლო მესამე საპრიზო ადგილი ალექსანდრე მიქაძეს ერგო. სპორტსმენებს მედლები და დიპლომები გადაეცათ. პირველ ადგილზე გასულებმა კი ოთარ ხომერიკის ოჯახისგან საჩუქრები მიიღეს. დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში გაიმართა. მეორე ადგილი ავიღე, ძალიან მიხარია, რომ მეორე ადგილზე გავა. მე ვთამაშობ ხობიდან ფოთში, პირველად ვიღებ ამ ტურნირში მონაწილეობას, დიდები იყვნენ, მაგრამ შეძლებდა მესამე ადგილი ავიღო გოგონათა შორის. ტურ შეოცარული სისტემით 7 ტურა ჩატარდა, შესაძლებლობა დავაგროვე 3-ნახევარი და გოგონში გავედი მეორე ადგილს. მოჭადრაკეები ახლა საქართველოს ჩემპიონატისათვის მზადებას განაგრძობენ. ეს იყო ჩემს ხალთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.